ამბით მეკობრებონ, მოკლედ დღეს მე ვთამაშობ Minecraft online ჩემს მასთან ერთად და ჩვენ უკვე ახალ სახლში დღეს დაგათვალიერებთ ჩვენ სახლს და ასევე გვინდა რომ გავაკეთოთ ახალი სახლი. აი ეს არის ჩვენს მასთანიც ჩანს. და მოკლედ როდესაც წინა ვიდეოები გადავიღეთ სადაც გავჩნდით და თავიდან გავაკეთეთ რაღაცეები, ეგ ვიდეოები წარშვეთ, რადგან ჩვენი ხმა არის მოთა და გაფუჭებული იყო. მოგესალმებით. ეხლა მოთა გამოჩნდები. აი მე სტარა. ე. გვაჩერდი. მოკლედ ერთი წუთი დავანახებ. აი ხო, რა გავაკეთეთ? არა, დედა, გავაგუდოს, თუმცა ზომები არიან. კაი, გატოვოთ მაინც. ე, ასე ხო. და მოწევი. მოკლედ, ვაპირებთ ასე ვიდეოებს გადაღებას უფრო მეტ ადამიანებთან, თუ თქვენ მოიცავთ აი ჩვენ მეგობრებთან ერთად. ეს ეპიზოდი გამოდგა ყველაზე კარგი, იმიტომ რომ ამ ეპიზოდში ჩვენ უნდა ავაშენოთ სახლი. კი, რომელსაც მოვაშენე. ხედავთ მოვიდნენ ჩვენ და კიდე კაით როზე მევნახეთ ხურე. აი ნახეთ. აუ, თეკლა. ო, აკავეთ ეს ლევი, which კანბაგა არის. მანე წასვიანა ვასო ხურე. ეს მანე წასვიან თეკლა. კი, და პატარა გამოიყურება, მაგრამ გვაქვს ჩვენი სამაინერო. პატარა არის, გვაქვს აქ ჩვენი სამაინერო, სადაც კრისტალები ვიპოვეთ. აუ, რა უაზრო ხმაა. ესეთი ორი ლოგინი. ახლა. ესეთი სამაინერო, სეტინგებში შედი. ოკეი. გამარტო. სადარი? მუსიკა დახმები მე. მუსიკა დაუწე. აქ ხო? ხო. ой, рафая. Знаешь, так мы рамитан. Моклет тамата. А я как ещё ты рагацами. А я курдос мукат. А, мотракуя. Да, я. Эс эти рагаца. Курдос я мукарет, курдос я мукарет. Митало сатмари. А, сатмари агар არის сатмири. Арис. Моди. Ისე ყო. აუ რა გასაკეთებია. ეხლა აუ დაძი წყალში და თევზები მაგარი. ბანკეთში გააკეთე თევზები მოყარი. აუ თამაცო წუთი. მოკლედ ახლა გაკეთე ბანკეთში. ცელები გვაქვს. 10-ი. გვექნება. ხო? ხო, ხო. აა ერთი გვაკეთე. ო, მინდა. ახლა შევალაკ. ანჯულებში. აჰა. გაკეთე. ბანკეში ორი უნდა. ე, იპოვე სადმე უბო. ახლა სადმე პოვა უბო. მაშინ რაც მის. აკი მეკოვერა. აა, ზომის ზომის ხმა მაწაიღოთ მინი. მე მომთავ. ძაღლ მაგამ. ამართავ თქო. იმე კუბრიბონ დღეს ჩვენ მოვთხევით მე ვაჩერება ზოლეს დაგიზაკეთი გიტო და კატარა დამეხმარე რა და დამათა შვილა 2-5 მოკლედ მეკობრი ერთი სიტყვი და ორი პასუხი დაგიდ რა ცენვა ის რომ ახლა ამ დამათა ჩვენ ვაპირებთ რომ გადავიღოთ Minecraft-ის და Roblox-ის ვიდეოები. რა თქმა უნდა, თუ ეს ვიდეო ყავა დაახლოებით 50 ლაიქზე, გადავიღოთ აი ამ ვიდეოს მეორე ეპიზოდს, ასევე აუცილებლად გამოიწერეთ ხო ჩემი არხი, ჩემი ძმის არხს ჩავაგდებ ლინკში აღწერაში, ანუ და საიდანაც Minecraft-ში უნდა გადმოიწეროთ იმ ლინკსაც ჩავაგდებ. დიახ, ხო. და ასევე ყველა ვიდეოს აღწერაში. დიახ. და თქვენ თუ გენდომინებათ ასევე აუცილებლად დააკომენტარეთ
თუ კიდე რა სხვა თამაშები შემოგთავაზეთ და რომელ თამაშსაც ყველაზე მეტი ხმა ექნება, ანუ რომელ თამაშსაც ყველაზე მეტი კომენტარი ექნება, იმ თამაშსა გადავიღებ შემდეგ ვიდეოს. და რა თქმა უნდა, Minecraft-ზე ეპიზოდებს გადავიღებ. და ძალიან ხშირადაც ვერ დავდებ ვიდეოებს, იმიტომ რომ ჯერ ვიდეოები კარგად უნდა შევამოწმოთ, შემდეგ ის ვიდეოები უნდა გააკეთო კარგად, ათი რამე ჭირდება ამიტომ ვიდეოებს გაკეთებას. კარგი, კარგი, გავაგრძელოთ ახლა თამაში. Ну, самайнерот тамаз. Ну, механико. Оу, манда майс, манда. Ага, вы поотержебит твена. Хола мохан. Что? Майнкрафт версия 1.15.2. Ага, а. Вот это. Мне. Так. Да, тут она вам ахрена. Это. Да, Арина Магдени ახლა ორი მოკარგავს. Кай, მე ახლა მე. Ანუ დავალე, ხაიგის მოწოდა მიწაზე. Что, ქვეყანა არის? Так, а ეხო ფა ორ სართულს. Что, ფა დამე? Рамდენი? ხოლმე 4.64 იყო. აი ყოფა. ვაჰ, კაცო. ეს ხოლმეებისთვის მაგრამ მინდა, იცი? აი ეს მეგობრებო, წავედი ჩვენ მოიტანოთ ჩვენი თავები საფრთხე და შევხვდეთ, თორე მის მომშვიდა. აუ, ჩა გვა. აი მოკლედ, ჩვენ კიდევ ერთ გადავიღებთ ნეიბორზე. რა თქმა უნდა, ისინი დააკომენტარებთ. ეი, ხოლმე მოყანა. აუ, შედარებით ისეთი რომ არის. კაი, ეს უკვე ახლა მე ახლა მე დემე წავალს. აშო, მოცა, აქ დავახადა. ფუჩი, თუ არ ყოფა, რა შვები, რა მომიდა? რა მომიდა? კაი, მე დავშორშა. შესაძლოა თუ მე შეიძლება ახლა არიებოდო. ერთი არის. აი, მე გამოვდებნო სოფელი. სოფელი კი არა, მოდი ამ სამჩვენ სამაინერო ადგილში ჩადი და ცოტა ნახშირი იპოვებ, ხო? მე დონდა რაღაცები არიან და. მე რა იყო? ხო, ფაქტობდება. არა. მე წავშადებოთ. თეთრ ჯერ სახლით არ გვაქვს ნორმალური და ჯერ სახლით არ გვაქვს ნორმალური და სოფელი რატინა ერთი გამადებია. მე ვიპოვეთ ეგ რაღაცას და მოვა. კაი, მალე მოვა, მოიცავეთ ესე. ვა, კლავა. ოკეი. თანი. ახლავით მოწერ. აა. კაი, საჭმელი არ მომინდა. აი, ხოლმე საჭმელი. ანუ მინე კრაში. შემილან მომუტარი. ასე გინდა. აა, ხო. სამაინერო კი არა, უთახება. სად? შე? სად? მე დამეგობრებო, ამის სამაინერო ადგილი განახა. დამაინტერესა რა ხდებოდა. ოთახები გაკეთებული. ო, აქ რაღაცა ისეთი მაგარი. აუ, სენიც უნდა მოვა. ის. და ყველები დავიღე ფერენის საღებავ. აი, საღებავში კი ამინდა მე. ოუ, ზუკლა. მიდი, ვასადა. ნო კომწარებული მინდა. მიყვება. მინდა გეთხრათ რომ იმ ლინკსა ჩავაგდება წერაში, რომელი აპიდანაც ვიღებთ ახლა ჩვენ. ზოჟენოვაში. ვიდეოს. შეხედეთ როგორი გაიმაგა. ვაუ, ახლა მე ავედი მთაზე. კარგი. პავლის იმედია ტოპო ჩა თუ არა და გიჟო. არ დამიხ.
მეგობრებო, თუ თქვენ არ იცით, ანუ თქვენ მინეკრატი, თქვენ მეგობართა როგორ უნდა გაჩნდეთ ტელეპორტით? ჩატერეთ ტპ და რა წატარია მინეკრაუტში მისი სახელი და ეგ არის. სხვაღები არ მოკლა. კი. აუ ხალხთან მისაჭი. მე რა იყო? დამასა. ვარ მოხო. ვერა.